მოგესალმებით რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო, ეთერშია რადიო საქართველოს ხმა, A7 და 9 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. ბოლო პერიოდში საპატრიარქოში მიმდინარე პროცესებმა წინ წამოუწია საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალიურ მართლმადიდებელს ეკლესიას შორის საკონსტიტუციო შეთანხმება. Ამ საკითხზე სასაუბრო დღეს ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი მარიამ ცაცანაშვილი, იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი და მას ასევე აქვს სახელმწიფო ჩინი ნამდვილი სახელმწიფო მრჩევლის. და ასევე უნდა აღვნიშნო, როდესაც 2002 წელს საკონსტიტუციო შეთანხმებაზე მიდგა საუბარი, ამ ასე ვთქვათ, ინიციატივის ავტორი გახდათ ქალბატონი მარიამი. მე კი გადაცემის წამყვანი გიორგი ედიშელაშვილი ვარ. მოგესალმებით ქალბატონი მარიამ, მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. ქალბატონი მარიამ, პირველი კითხვით რომ დავიწყოთ, რატომ გახდა საჭირო 2002 წელს საქართველოს სახელმწიფოსა და საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალიურ მართლმადიდებელ ეკლესიას შორის საკონსტიტუციო შეთანხმების, ასე ვთქვათ, გაფორმება? ხომ არ იყო მცდელობა სახელმწიფოს მხრიდან საპატრიარქოს ანუ უფლებამოსილების ჩარევის, ან საპატრიარქოდან სახელმწიფოს, ანუ პანდაპირიქით? 90-იანი წლების შემდეგ, საბჭოთა კავშირის რღვევის შემდეგ ძალიან სერიოზულად იდგა საკითხი, როგორ უნდა გადაწყდეს ურთიერთობა რელიგიასა და სახელმწიფოს შორის. სხვა შორის პოსტსაბჭოთა ქვეყნების სახელმწიფოებმა გარკვეულწილად თავთავიანთი მოდელები აირჩიეს. საქართველოსაც ამ მოდელისთვის უნდა რაღაცა მოდელი უნდა მოეძებნა, რომელიც იქნებოდა მისი ტრადიციულობიდან და თანამედროვეობიდან გამომდინარე შესაბამისი და შესატყვისი. სხვათა შორის არ იყო იოლი ამ მოდელის მოძებნა, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდში რწმენასთან დაკავშირებით იყო ძალიან სხვადასხვაგვარი დამოკიდებულებები და სხვათა შორის საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ ძალიან დიდი ნაწილი ადამიანებისა პირდაპირ გადაეშვა ეკლესიაში, ბრჭყალებში ვიტყვი ამ სიტყვას, თითქოს იქ გრძნობდა შვებას, მეორე ნაწილმა კი რაც შეიძლება დისტანცირებას სცადა და ამ პერიოდით გეოპოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე ძალიან დიდი იყო სხვა სახელმწიფოების ინტერესები, რომ სხვათა შორის რელიგიურ ნიადაგზე დაშლილობა და გახლეჩილობა მომხდარიყო. იდეა ასეთი იყო, თავისუფლების იდეა, რელიგიური თავისუფლების. და ძალიან ბევრი რელიგიური ორგანიზაცია მოისწრაფოდა საქართველოსკენ, რომელსაც თავიანთი დამფინანსებლები ყავდათ და ეწეოდნენ პროზელიტიზმს, ანუ გარკვეულწილად სხვა რელიგიების და არა მარტო რელიგიების, არამედ გარკვეული სექტების პოპულარიზაციას და ადამიანები თითქოს აქ ხედავდნენ ხოლმე შვებას. შესაბამისად დაჩიხულობა იზრდებოდა ამ თვალთა ხედვით. არადა საქართველოს ეკლესიამ, საქართველოს ისტორიამ იცის ეკლესიასთან დამოკიდებულების სხვადასხვა მიდგომები და შესაბამისად დასვით თქვენაზე შეკითხვა, რატომ დადგა დღის წესრიგში და დადგა იმიტომ, რომ რელიგიური თავისუფლების იდეა გარკვეულ საკანონმდებლო ჩარჩოებში უნდა გადასულიყო. და იყო ძიება ამ მიმართულებების, იყო ასეთი ვერსიაც, რომ ყოფილიყო კანონი რელიგიური ორგანიზაციების შესახებ და ამ პერიოდში ტრადიციულ რელიგიად მართალია ქართული მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მიჩნეული, მაგრამ ასევე ტრადიციულ რანგში გადის ჩვენთვის მუსლიმობა, მუსლიმური ეკლესიაც, კათოლიციზმი და გრიგორიანული ეკლესია. ერთ საინტერესო დეტალს მინდა გაუსვა ხაზი, რომ მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციაში ჩადებული იყო, რომ ქართული მართლმადიდებელი, საქართველოს მართლმადიდებელი ავტოკეფალურ ეკლესიას ისტორიული გარკვეული ისტორიული გარკვეული ისტორიული კვალი აქვს საქართველოს სახელმწიფოებრიობისათვის. აი ეს მუხლი, კონსტიტუციის ეს მუხლი გახდა საფუძველი იმისა, რომ გამოყოფილი ყოფილიყო სხვა რელიგიებისაგან. აი, როგორც კი ეს აღიარა კონსტიტუციამ, დავიწყეთ იმისი ძებნა, რომ სხვა რელიგიებიც რელიგიურ ორგანიზაციებზე რომ თვითონ რელიგიური დაწესებულებებიც ხომ არის, რომელიც ტრადიციულებია სექტებისაგან განსხვავებით და მივედით აქამდე, რომ
ქართულ მართლმადიდებლურ გამოკითხვა ჩატარდა აღრიც აღწერა იყო 2002 წელს ჩატარებული საინტერესო აღწერა იყო სხვათა შორის მას მერე ასეთი აღწერა არ ჩატარებულა დღეს და ამ აღწერის მიხედვით მართლმადიდებელ ეკლესიის მომხრე იყო 83 და 9% მუსლიმობის და დანარჩენი ნაწილდებოდა სხვა რელიგიურ სექტებისთვის, როგორიც იყო 50-იანები და ასე შემდეგ. მხოლოდ 1% თუ უჭერდა, იყო მიმდევარი ამისა. აი ასეთი იყო, მაგრამ მაინც რომ უპასუხოთ კითხვას, რატომ ეს მოდელი, რა არის კონსტიტუციური შეთანხმება? იურიდიული ძალის მქონე. აი ამიტომ ვთქვით, რომ ასეთი დამოკიდებული, ასეთი იურიდიული ძალის მქონე დოკუმენტი იქნა მოფიქრებული, რომ კონსტიტუციიდან გამომდინარე საკონსტიტუციო შეთანხმება ყოფილიყო მიღებული საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, რომლითაც ხომ არ გადავიდეთ იმ საკითხზე, უკვე რას არეგულირებს თუ არის თქვენთვის საინტერესო. ჯერ დავაზუსტებ თავისთავად არის საინტერესო. კონკორდატს უწოდებენ ხშირ შემთხვევაში და ამის განმარტება რო გავაკეთოთ, აი ხშირად ეშლება მოსახლეობას და არ იქნება კონკორდანტთან და არა საკონსტიტუციო შეთანხმებასთან. და ეს განმარტება გიორგი ახალგაზრდები და რომ მოდის ეს შეკითხვა ძალიან საინტერესოა. შეიძინა ასეთი საკითხი, საკონსტიტუციო შეთანხმება, კონკორდატი რა თქმა უნდა არის ასეთი სამართლებრივი აქტი, შეთანხმება არის ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, რომელიც ჯერ კიდევ 1929 წელს დაედო პირველად რომსა და ვატიკანს შორის. და შემდეგ უკვე რომის თეოკრატიული მონარქია, ვატიკანის თეოკრატიული მონარქია შეიქმნა, ვიცაც პაპი იყო წამყვანი და ამის მიხედვით ის შემდეგ სხვა სახელმწიფოებში კათოლიკურ ეკლესიებთან დებდა ხელშეკრულებებს და დაერქვა ამას კათოლიკური კონკორდანტი. და რა სახიფათო დეტალები დებს ასეთ ტერმინში. ჭღალებში ვიძახეს, რა თქმა უნდა, ისე ამას ქვია პაპოცენტრიზმის მიმართულება, სადაც ეს ხელშეკრულება იდება, არის ხოლმე მიდრეკილი ასეთი ხელშეკრულებები, რომ რომის პაპს დაექვემდებაროს ყველა სხვა ეროვნული მიმართულების საკითხები. ასე რომ ორი ნაწილი უნდა გავითვალისწინოთ, რაც მის ეტიმოლოგიაშია ჩადებული. ერთი ის, რომ მან დაშალა რომის სახელმწიფო და დაშალა რომად და თეოკრატიულ მონარქიად და მეორე ის, რომ პაპოცენტრისტული მიმართულებები ყოველთვის დევს, რომ როდესაც კონკორდატი იდება, ეროვნული ხასიათის თავისუფალი რელიგიური თავისუფლების მომენტები ასე თუ ისე შეზღუდულია. აი, ამის საპირისპირო გახლავთ. და დიდი მიღწევა მსოფლიო არენაზე თითქმის არ არის ისეთი სახელმწიფო, ისეთი მოდელი, როგორც საქართველოს აქვს. ძირითადად გამიჯნავს ჩვენი საკონსტიტუციო შეთანხმება, გამიჯნავს ეკლესიას სახელმწიფოსაგან. ეს არის საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დაფუძნების აქტი და არა კონკორდატი. ანუ შეიძლება ითქვას, რომ კონკორდანტი უფრო ასოცირება მოხდა ამასთან შეგნებულად, ასე დავსაუკითხავს, თუ ეს მოხდა უბრალოდ სიტყვის არცოდნი და გამომდინარე საერთოდ ამ ასე ვთქვათ, ანუ სიტყვა არ იცოდნენ რას ნიშნავდა, რას დაუკავშირებს. რა თქმა უნდა, ქართულ მენტალობასაც ვსუხებ. სიტყვა საუცხოო, გეორგი, საიდან მოდის და უცხოო, რაც უცხოურია. საკონსტიტუციო შეთანხმება ადგილგასაგები იყო, კონკორდატი რაღაც მოკლე სიტყვა იყო და უცხოური იყო და ამიტომ საუცხოო იყო. აღარ მიაქციეს კონკორდანტის მიუხედავად ჩემი მრავალგზის განმარტებისა, არ გამოვრიცხა პოლიტიკურ მნიშვნელობასაც, იმიტომ რომ 2003 წლის შემდეგ მალე მოხდა ხელისუფლების რევოლუციური გზით ცვლილება, რომელთაც ნამდვილად არ ჰქონდათ
იდეაში, რომ ეკლესია დამოუკიდებელი უნდა ყოფილიყო სახელმწიფოსგან, პირიქით ეს, რადგანაც 83% უჭერდა მხარს, გამოყენებული იქნა პოლიტიკური მიზნებისათვის და დიდ დარტყმებს ვერ მიაყენებდნენ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, იდო ის რომ თუ კი კონკორდატისეული მოდელი წავიდოდა, ეკლესია დაანგრევდა საქართველოს სახელმწიფოს და არა ის რომ შეინარჩუნებდა და ბალანსის მექანიზმს შეუქმნიდა. მე ამ ჩემი ვარაუდის საფუძველს რა მაძლევს, როდესაც ახალგაზრდებთან საუბრობ, უნდა არგუმენტები ზუსტად მოვიყვანო, იმიტომ რომ როგორც კი ეს კანონი იქნა მიღებული, კონსტიტუციური შეთანხმება იქნა მიღებული, ძალიან მალევე მოხდა ბევრ საეკლესიო რამდენიმე საეკლესიო მოღვაწესთან შემხებლობა და უნდა მცხეთა გამოცხადებულიყო საეკლესიო ქალაქად და ეს იყო ზუსტად ის ტრაგიკული ნაბიჯი, სადაც მოხდებოდა მე შემდგომი ზეწოლები იმისა, რომ აი ეკლესია ჩაიკეტა მცხეთაში როგორც ასეთი და იშლება საქართველოს სახელმწიფო და აი ასეთი მოდელები როგორც იტალიის საქართველოს პატრიარქმა რა თქმა უნდა იცოდა ყველაფერი ამის შესახებ და რა თქმა უნდა ასეთ ერთ-ერთმა მეუფემ კი გააჟღერა, მაგრამ რა თქმა უნდა მას და პოლიტიკურ ფიგურებმაც დაიწყეს, იმიტომ რომ ხალხი ადვილად მიდიოდა, იმიტომ რომ მაშინ დიდი ის იყო ეკლესიისკენ ტოლა და რადგან ეკლესიისკენ ერთი ნაბიჯი გადავდგით, რატომ არ უნდა იყოს ეკლესიაც, რატომ არ უნდა იყოს საეკლესიო ქალაქი. უყურეთ უკვე ტერიტორიული გამოყოფა, რაღაც კონსტიტუციური მნიშვნელობის აქტი და უკვე პოლიტიკური დარტყმები და ზეწოლები იოლი იყო და შესაძლოა იქაც დახვედროდა რაღაცა ნიადაგი გარკვეულ საეკლესიო პირებს შორის, რომელიც ამისკენ წაიყვანდა როგორც 29 წელს წავიდა ვატიკანიდან და კი ბატონო. ქალბატონ მარიამ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რაიმე უპირატესობა ხომ არ აქვს მინიჭებული სხვა ეკლესიებთან შედარებით მართლმადიდებლურ ეკლესიას, თუნდაც აი ამ ასე ვთქვათ საკონსტიტუციო შეთანხმებით და ამის გარდაც. თქვენ როგორ ფიქრობთ? მადლობ რომ დამინდა გიორგი და ასეთ ამის შეკითხვა მე როგორ ფიქრობ, თორემ ისე საზოგადოებაში არასამთავრობო ორგანიზაციებში ხშირად არის საუბარი და სახალხო დამცველის რამდენიმე ანგარიში კიდევაც მოხდა ეს საკითხი, რომ ეს გარკვეულ უპირატესობას ანიჭებს ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას. მე ერთი წინაკითხვაში ჩამოთვალე, რომ ისტორიულად საქართველოს მართლმადიდებლობა იყო წამყვანი, შემდეგ აღმოჩნდა გამოკითხვით 83% და ახლა იურიდიული შეფასება მინდა მივცე, რომ ის რაც თანასწორობა ყოველთვის არ ნიშნავს იმას, რომ ვინმეს უფლებები ირღვევა. პირიქით შესაძლებელია სრულიად თანასწორი მიდგომით დაირღვეს ის უფლება, რაც ტრადიციულად ჰქონდა ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას და არა სხვა ეკლესიებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ირღვევა თუ არა უფლებები, მოდი ასე ვთქვათ, რითი ირღვევა? სტატუსის განმარტოთ. სტატუსი ნიშნავს, რომ აღიარებს, რომ გამოყოფილია სახელმწიფოსგან, ანუ კონსტიტუციური მნიშვნელობის აქტი არის დაფუძნების აქტი. რომ საქართველოს სახელმწიფო აფუძნებს და თქვენ იცით, რომ კონსტიტუცია არის სახელმწიფოს დაფუძნების აქტი, რა, სახელმწიფო რომ მისი ძირითადი კანონია და ის რომ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას ძირითადი ადგილი სხვაგან არსად არ აქვს გარდა საქართველოსი, ეს ნიშნავს იმას, რომ დაფუძნება უნდა აფუძნებს როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოსგან გამოყოფილ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს და იქმნება წონასწორობა. საქართველოში არის ორი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც გარკვეულ წონასწორობაში მოდიან ერთმანეთთან. ახლა სხვა რელიგიურ ორგანიზაციებსთან თქვით, სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს სხვადასხვა ქვეყნებში აქვთ თავიანთი ძირითადი ცენტრები და არა საქართველოში. ამიტომ რატო უნდა დააფუძნოს საქართველოს ცალკე საკონსტიტუციო, იმიტომ რომ ისინი დაფუძნებული არიან თავიანთ სახელმწიფოებში. მათთან შეიძლება ითანამშრომლოს და სწორედ ასეთი თანამშრომლობის შესაძლებლობა არის შემდეგ
5 წელს უკვე სამოქალაქო კოდექსში შევიდა გარკვეული ცვლილება, რომლითაც ძირითადი ორგანიზაციები, რელიგიური ორგანიზაციები, რომელიც მე თქვენ ჩამოგითვალეთ, მუსლიმობა, კათოლიციზმი, გრიგორიანელობა ითვლება შეუძლიათ მოითხოვონ საჯარო სამართლის იურიდიულ პირად დაფუძნება, ოღონდ შეიტანონ თავიანთი წესდება და რეგისტრაცია გაიარონ. ამაზე ეს უფლება მიიღეს, მაგრამ აღარ მიდიან. მე ძალიან მიყვარს სომხური ეკლესია, ძალიან პატივს მათ, მაგრამ კითხვა მაქვს ასეთი. 90-იან წლებში, როდესაც კანონში შევიდა ასეთი რამ, რომ ერთადერთია გრიგორიანული ეკლესია, რომელიც ნაციონალურ ეკლესიად არის აღიარებული სასომხეთში, ასე სასომხეთში აღიარებული ნაციონალური გრიგორიანული ეკლესია საქართველოში რატომ ირთხოვს თანასწორ სტატუსს ისტორიული რელიგიის მქონე დაწესებულების გვერდით? ეს უბრალოდ კითხვის დონეზე დავს. კი ბატონო. მე გიპასუხო. კი, არა, თქვენ სხვა შეკითხვა. რამდენად არის შესაძლებელი მსგავსი, აი ეს ხა თითქმის ახლა რასაც ვსაუბრობთ, იგივე არის, მაგრამ საკონსტიტუციო შეთანხმების დონეზე, რაც სხვა გრიგორიანულ ეკლესიასთან დაკავშირებით წახდით, მოითხოვონ სხვა და ამაზე ასე ვთქვათ მზაობა იყოს, რომ საკონსტიტუციო შეთანხმება გაფორმდეს სხვა ეკლესიებთან. გავაგრძელოთ გიორგი ჩვენ და რადგან თქვით, რომ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას მხოლოდ საქართველოში აქვს თავისი ადგილი, ხოლო სხვა რელიგიებს, მაგალითად მუსლიმებს მექაში, გრიგორიანულობა ვთქვით, კათოლიციზმის ვატიკანში, ისინი იქ არიან დაფუძნებულები, შესაბამისად საკონსტიტუციო შეთანხმება შიდა მოხმარების იურიდიული აქტია და ასეთი საკითხი ვერ დადგება. პირატესობა შეიძლება ითქვას არ მიენება. ასეთი რამ ვერ დადგება, ასეთი საკითხი, მაგრამ მათ თუნდაც საჯარო სამართლის იურიდიულ პირად რეგისტრაცია შეუძლიათ ამისი რეგისტრაცია უკვე მოქმედი კანონმდებლობით გაადაგებინონ. ახლა სტატუტარული უპირატესობაზე უკვე ვთქვით, რომ თანასწორობა ამ საკითხში ვერ იქნება, იმიტომ რომ ისტორიულად ქართული მართლმადიდებელი ეკლესია იყო სახელმწიფო რელიგია იყო, ნახეთ ჩვენთან საქართველოში, საბჭოთა პერიოდამდე. სახელმწიფო რელიგიის სტატუსი დღეს სხვათა შორის მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს, ეს არის საბერძნეთი. და ეხლა ისმება კითხვა, საბერძნეთი ჩვენს ტრადიციულია ისიც და იქნებ ისჯობია და პირიქით ჩვენს სახელმწიფო რელიგიაზე გადავიდეთ. არა ბატონო, სახელმწიფო რელიგიის დროს ნახეთ რა ხდება. სახელმწიფო პირველი პირები ნიშნავენ პატრიარქს და სამღვდელოების წარმომადგენლები არიან შესული პარლამენტის წარმომადგენლობაში. კი, პარლამენტის რიგებში. სხვათა შორის მსგავსი მოდელი აქვს არა მართლმადიდებლებს, მაგრამ კათოლიკებს დიდი ბრიტანეთიც. ასევე სახელმწიფო რელიგიაა ეკაც გამოვიდა და ანგლიკანურ ეკლესიას მღვდელმთავარს ნიშნავს დედოფალი. ანუ მოდივართ იერარქიაში და იერარქიის დროს წონასწორობა აღარ არის. იკარგება. ასე რომ პირიქით რომ გამიჯნულია მე ეს დღევანდელ ვფიქრობთ რომ ეს უკეთესია, რაც ახლა არის საკონსტიტუციო შეთანხმების დონეზე და არა სახელმწიფო. მე რომ ვთქვა რომ უკეთესია, გიორგი, ხომ არ იტყვიან სხვები რომ ნახეთ რამ ცუდი რამეები ხდება ეკლესიაში, ესე რომ არ იყოს უკეთესად იქნება საქმე. ხომ არ ვიცი, მაგრამ მაშინ იმ კუთხესაც შევხედოთ რომ იყოს სახელმწიფო რელიგიად, ხო შეიძლება უფრო ცუდი მოხდეს. ახლა თუ მცდელობა არის, იმიტომ ხომ არ ხდება რომ შემოიტყუონ. მოდი გავაზგრძელოთ შენი პროფესიით საუბარი. იმიტომ ხო არ ხდება რომ შემოიტყო. ან იმიტომ ხო არ ხდება რომ იმიტომ რომ გამიჯნულია და ზეგავლენა ვერ ხდება სხვადასხვა მექანიზმებით უნდათ გარკვეულწილად 1000-ნაირი სხვადასხვა ვერსიები შეიძლება ითქვას და ამაზე თამამად უნდა ვისაუბროთ
ჩვენ რომ შესაძლებელია ეკლესიასაც აქვს თავისი ხარვეზები ახლა თუ დამისვამ შეკითხვას თავისთავად მივალთ აი აქამდე საკონსტიტუციო შეთანხმების ხარვეზებიც მაინტერესებს როგორც ინიციატორი და ავტორი რა დაინახეთ, მაგრამ ცოტა მოგვიანებით. და რა მაინტერესებს ქალბატონ მარიამ 2002 წლის შემდგომ თქვენ რას ხედავთ? აი რას საქმიანობენ ერთად, რა საკეთილდღეო პროექტებს ახორციელებს სახელმწიფო და ეკლესია ერთად სახელმწიფოსთვის? გასაგები. ესე იგი, როგორ წავიდა დანერგვის პროცესში? რა იყო ის საერთო, რაზეც ჩვენ საუბრის დროს თქვით, რომ ეს იყო გამიჯვნის მექანიზმი, ანუ იურიდიული სტატუსი მიეცა საჯარო სამართლის სუბიექტის და ასე დააფუძნა სახელმწიფო, მაგრამ მერე შიგნით 12 მუხლი არის სულ და ამ მუხლებში არის რამდენიმე საკითხი, რომელიც გულისხმობს თანამშრომლობას სახელმწიფოსთან ერთად. ეს არის ქორწინების საკითხის მოწესრიგება თუ ჯვრისწერით მოხდებოდა, ჯვრისწერას მიცემოდა უკვე სახელმწიფო სტატუსი და ცალკე აღარ ყოფილიყო. ეს არის განათლების სფეროში თანამშრომლობა, ეს არის მეცნიერების სფეროში თანამშრომლობა და რაც მთავარია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხზე თანამშრომლობა, იმიტომ რომ თქვენთვის ცნობილია რომ უდიდესი ნაწილი კულტურული მემკვიდრეობისა განთავსებულია ეკლესიებში და ეკლესია იყო შემნახავიც, გადამრჩენიც და ასე შემდეგ, მაგრამ და როგორ უნდა ითანამშრომლო, გამოფენების საკითხი იქნება ეს თუ აღდგენის საკითხი თუ ასე შემდეგ. აი ამ საკითხებზე ცალკე ხელშეკრულებები უნდა დადებულიყო. მე გეტყვით როგორ უნდა წარმართულიყო შემდეგი მოქმედებები. 5 კომისია შეიქმნა საკონსტიტუციო შეთანხმების შემდეგ. ამ კომისიას უნდა ემსჯელა მე რომელი საკითხებით ჩამოთვალა იმ საკითხებზე და ერთი ბოლო საკითხი იყო ის რომ დამოუკიდებლობაზე როცა ვლაპარაკობთ ჩვენ ვიცით რომ დამოუკიდებლობა ისე არ შეიძლება თუ ფინანსური დამოუკიდებლობა არ იყო. ამიტომ მე-12 მუხმა აღიარა რომ სახელმწიფომო უზრუნველყოსო ფინანსური უზრუნველყოფა საბჭოთა პერიოდში მიყენებული მატერიალური ზიანისათვის. აი უნდა შეიქმნილიყო, კი არა, შეიქმნა კომისიები, 5 კომისია შეიქმნა და ამ კომისიას უნდა ემსჯელა გარკვეულწილად რა ზიანი იქნა მიყენებული. ეს რა თქმა უნდა იქნებოდა სიმბოლური და სიმბოლური სიტუაციაში სიმბოლურად შეფასებული მომხდარიყო გარკვეული ქონების გადაცემა. კი ბატონო. ეს არ მომხდარა. ეს უკვე ასე არ წასულა. ეს საკითხები არც ერთ კომისიას არ უმუშავია, გააუქმეს ყველა კომისია. არ უმუშავიათ, მაგრამ აი ეს თანხები რაც გადაეცემა ხა საპატრიარქოს როგორც ვიცით წლეურად, აი ეს ხო არ არის ის თანხები, რა თანხებზე თქვენ საუბრობთ, რაც უნდა გადასცემოდა კომუნისტების დროს მიყენებული ზიანის შედეგად. მოდი ჩავთვალოთ რომ შესაძლებელია ეს არის 25 მილიონი რაც ტრიალებს ციტად საზოგადოებაში 25-28 ეს ტერიტორიების გადაცემა კი 28-მდე გარდა ამისა საკუთრების საკითხში შეიძლება გარდა ფინანსური უზრუნველყოფისა შეიძლება ჩვენ აგრეთვე ჩავთვალოთ ეკონომიკური ხასიათის სხვა ღონისძიებები, როდესაც ეკლესიებს გარკვეული მიწები გადაეცათ. გეთახმებით, შეიძლება ამაზე ჩავთვალოთ, მაგრამ ეს არ არის ის იდეა, ის სულისკვეთება, რაც ამ საკონსტიტუციო შეთანხმებაში იყო ჩადებული. ეს უნდა გადაცემოდა ერთჯერადად და შემდეგ ეკლესიას ეწარმოებინა მისი მართვა და თანამშრომლობა წარმართულიყო. აი ასეთ ბიუჯეტში თუ კომისია დაადგენდა, რომ ყოველწლიურად ბიუჯეტში გათვალისწინებული იყოს ამდენი და ამდენი. დაუშვათ რაღაცის პროპორციული. პირდაპირ 25 მილიონი არაფერს არ გვაქვს, იმიტომ რომ მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით ყოველწლიურად ბიუჯეტი იზრდება, მაგრამ არ იზრდება ეს ბიუჯეტი, ხო, გადაცემული. ამიტომ აქ მაშინ სხვანაირად უნდა მომხდარიყო დაანგარიშება, რომ მიყენებული ზიანი არის ასეთი და ასეთი და ყოველწლიურად ბიუჯეტი ზრდასთან ერთად 1%, 2%, 3, 5 თუ 10% გადაეცეს და აი ეს რომ ასე იქნებოდა დადგენილი, გასაგები იქნებოდა, მაგრამ ის რომ ყოველ არჩევნებზე ეს ასეთი მოდელი, რომელიც ახლა შემოთავაზებული უკან წერს ეკლესიას, შესაძლებელია ეს გამოყენებული იქნეს
საარჩევნო ბერკეტებისთვის. აი გადმოგცემ მიწას, გადმოგცემ ამ ქონებას და ასე შემდეგ. რომელიც გარკვეულწილად შეიძლება ვივარაუდოთ როგორც შეთქვი, მაგრამ უფრო შეიძლება ვივარაუდოთ მეორედ რომ ის რომ ძირითადი სულისკვეთება კონსტიტუციური შეთანხმების არ შესრულდა, გამოყენებულია სხვანაირად. თუმცა ამას გავაგრძელებ, იმიტომ რომ შენ უკვე დამისვი შეკითხვა სხვა რელიგიებთან კონტექსტში და ეს ყოველთვის გაისმება. ყველა შეკითხვას ალბათ უნდა მოვაყოლოთ რა ხდება. პარალელურად სხვა რელიგიებთანაც ხდება. ანუ ფინანსური მიმართულება. ოღონდ იმ პროცენტული თავსებადობით, რომელიც ან ხდება მათი შემოტანილი რელიგიური დანიშნულებისათვის შემოტანილი ნივთების და საგნების გათავისუფლება ბიუჯეტთან და ასე შემდეგ. ასე რომ გარკვეულწილად ისინი, რომლებიც დარეგისტრირებულები არიან, მათ მიმართ იმ პროცენტულ მინიმუმის ფარგლებში რა კატეგორიის მოსახლეობასაც ემსახურებიან, ესეთი ხდება. კი ბატონო. როგორც ვიცით, აღნიშნეთ დასაწყისში, ეს საკონსტიტუციო შეთანხმება 2002 წელს მოხდა და დღეს უკვე 2019 წელია. სულ რაღაც 17 წელი სითვლის ეს საკონსტიტუციო შეთანხმება. და თქვენ როგორც ასე ვთქვათ, ამ შეთანხმების ავტორი ხშირად აღნიშნავ ხოლმე, მაგრამ ერთ-ერთი ავტორი, მაინტერესებს როგორ ხედავთ აი ამ შეთანხმებას იმუშავა თუ არა ამ პერიოდში აი ამან და რა ასე ვთქვათ მინუსები ან პლუსები გამოვლინდა. ამ წლების განმავლობაში. საერთოდ ძნელია ასეთი რამის თქმა, რომ საკონსტიტუციო შეთანხმება მაინც არის საკანონმდებლო აქტი და საკანონმდებლო აქტის ავტორი არ ყავს, მაგრამ ვივარაუდოთ, რომ პროექტის ავტორზეა საუბარი, რომელმაც გარისკა და ასეთ მოდელზე ააგო შემდეგ სამეცნიერო ნაშრომიც და მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ ამ მოდელზე შექმნილი ეს მოდელი მისაღები იქნებოდა თუ არა სხვა რელიგიური ორგანიზაციების და რადგანაც ჩვენ როცა საკონსტიტუციო შეთანხმებაზე საუბრობთ, გვინდა სხვა რელიგიების ჩართულობის ისინიც გავსაზღვროთ. მინდა იცოდეთ, რომ საქართველოს საპატრიარქოსთან შექმნილი იყო სხვა რელიგიური ორგანიზაციების საბჭო. კი, და როდესაც გიორგის საკონსტიტუციო შეთანხმების დეტალები იხილებოდა, ყოველთვის ისინი ესწრებოდნენ და თავიანთი წვლილი შექონდათ. ძალიან საინტერესო და სასიამოვნო მომენტი იყო, ასე რომ ამ რელიგიებმა თვითონ აუნთეს. ჯერჯერ რომ დიახ საქართველოს სახელმწიფოში ისეთი ისტორიული დამსახურებები აქვს, რომ ეს ამ მუხლებში ისეთი არაფერი არ დევს, რომლითაც შეიძლება სხვათა უფლებები დაერღვას. და გავაგრძელოთ ჩემი შეკითხვა, რომ რა მოხდა ამ 19 წელიწადში? 17 წელიწადში. ხო, ესე იგი ის არის 14 მარტს იყო 14 ოქტომბერს იყო ხელმოწერა სვეტიცხოველში საქართველოს პრეზიდენტმა და პატრიარქმა მოაწერეს სვეტიცხოველში ხელი. რა მოხდა ამის შემდეგ? ძირითადად უნდა ვთქვათ, რომ რელიგიურმა საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ თავის წიაღში მრავალი სკოლა 26 სკოლამდე გაიხსნა. ამოქმედა და განავითარა მეცნიერებათა აკადემია ქართველოლოგიის მიმართულებით. ამას რატომ ვამბობ? იმიტომ რომ რევოლუციის შემდეგ ძირითადად ყურადღება გამახვილდა ულტრალიბერალურ მიმართულებებზე, რომელმიც იწვევდა სერიოზულ გრევას როგორც სულიერებაში, ისევე ქართველოლოგიის და ქართული კულტურის მიმართულებითაც გარკვეულწილად იწვევდა. ეხლა ამაზე რომ სადაოდ გავხადოთ ეს საკითხები, სხვა მიმართულებით წაგვიყვანს. ამიტომ ეს ფაქტია, რომ ასე იწვევდა ამას. ამიტომ ეკლესიამ სცადა, რომ ესენი შეენარჩუნებინა და განავითარებინა ამ მიმართულებით. სხვათა შორის ის, რომ ქართულმა ეკლესიამ მხარი არ დაუჭირა
ასე ვთქვათ, იმ ხელისუფლების მიერ ძალად შემოგდებულ სახელმწიფო რელიგიად და უპირატესობად გამოცხადების საკითხს, ესეც გარკვეულწილად წონასწორობის შენარჩუნების გარკვეული ის იყო. ეს არის გარკვეული უპირატესობები. ეხლა რა არ გაკეთდა, რა ვერ გაკეთდა. და ბოდიში აქვე დავაზუსტებ რომ ჩაჭრისთვის ბოდიში, აი ამ რას შესთავაზებდით? აი ამ 17 წლის მერე რაიმე ხარვეზი ხوارეს, რასაც ურჩევდით რომ ჩაასწორონ და შეასწოროს პარლამენტმა და ასე ვთქვათ ეკლესიამ. ეს დიდი პატივია უკვე ჩემთვის მათთვის რაიმე შეთავაზება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში შევთავაზებდი ისეც რომ რაც რა იდეაც იყო საკონსტიტუციო შეთანხმებაში და არ გაკეთდა. მაგალითად განათლების სფეროში რელიგიური სწავლების საკითხები ვერათა ვერ დადგა იმ სიმაღლეზე, რასაც ითხოვდა რაც შეიძლება ყოფილიყო ყოველთვის იყო ამოღებული სასწავლო ბადიდან ან რაღაცა ესე იგი მე რაღაც ერთობლივი კომისია შეიქმნა ესე იგი იმდენად აწვალეს ეს საკითხი რომ ახლა უკვე ევროპამ თვითონ იცის და დასავლეთი თვითონ ამბობს რომ ჩავატარეთ კვლევებიო და იქ სადაც რელიგიური სწავლება ძირითად საგნებშია შეტანილი ისინი უფრო ტოლერანტები არიანო და აუცილებლად ვითხოვთ რომ ეს იყოს ესე იგი ის რაც საქართველოში უფრო ადრე იყო ჩადებული და უფრო ადრე უნდა განხორციელებულიყო გამოდის რომ ხელისუფლების და მართვის ინტერესებიდან გამომდინარე იმდენად დამძიმდა ეს საკითხი რომ ვერ იქნა მიღწეული ეს ერთი საკითხი გარდა ამისა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხში უნდა იყოს ერთობლივად გადადგმული ნაბიჯები სხვათა შორის ძეგლთა დაცვის საკითხში რა დავაშავეთ ასეთი რომ მაინც და მაინც ხელისუფლებას ვერ გაუძალიანდა ეკლესია ისე რომ ქუთაისში გელათის ტაძარი ამოღებული იქნეს იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობით. რატო? უნდა პირიქით ვაღიაროთ თუ უნდა ამოვიღოთ. უნდა ეკლესიამ იმ დონეზე გამოთქვას თავისი აზრი რომ ეკლესია მონასტრები რომელიც დაცვის ობიექტია ამ საერთაშორისო ორგანიზაციების არ გახდეს. მე ხშირად მიცდია ხოლმე გიორგი შეთანხმებაში ამის ისე ბერკეტი რომ ხმა არ ამოიღოს ეკლესიამ. არის აქვთ უფლება, მაგრამ უბრალოდ ეკლესია არის პასიურად ასე ვთქვათ ამ მიმართულებით. აქვთ უფლება რომ ამოიღო ხმა, მაგრამ რატომ ვერ პარალელურად ის რომ ეკლესიის დისკრედიტაცია მიდის, სწორედ ამიტომ მიდის რომ მისი ხმა ამოღებულობა დასავლეთში არ იყოს გადაცემული. გიორგი, მე ხშირად მიფიქრია ხოლმე იმაზე, რომ იქნება ეს შუშებიანი ჯობია სულთანგრევას ან რაღაცა ესეთ. იქნება ეს სიახლეა, იქნება ეს რენესანსია ბოლოს და ბოლოს. და ძალიან ბევრი ადამიანებს ხშირად ვიდექი გელად და უყურებდი უცხოელი ჩამოსულები რას ამბობდნენ და როგორ იქცევდნენ. როგორც ერთი ისე ყველა აღშფოთებას რომ ეს რა გიქნიათ. კულტურული მემკვიდრეობა. აშენეთ კი ბატონო ახალი შუშის მონასტერი კათოლიციზმში ძალიან სერიოზულია რეფორმები, საეკლესიო რეფორმების შემდეგ, რომელსაც შუშის ეკლესიებიც იქნება, შუშის ფიგურებიც იქნება ეს, მაგრამ ამ ტრადიციას შეეხებითო. ძველებს არ ვეხებითო რომ ის არ დავა. ანუ ეს არ არის მხოლოდ ჩემი ახირება, როცა ამაზე ვსაუბრობ, ჯობია მოიკითხონ როგორ მიდის კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენისა და აღარც საკითხი. ანუ ამ მიმართულებითაც გააქტიურდეს, ასე ვთქვათ, მუშაობა, თქვენ ამას გულისხმობთ. ამას და ეკლესია უნდა გახდეს, გარდა ამისა, ეს სახელმწიფოს მხრიდან რაც ვამბობთ, თორემ არა ნაკლებია ეკლესიაშიც ჩასატარებელი. რაც ნამდვილად მნიშვნელოვნად საჭირო არის დღესდღეობით. დიახ, ეს რეფორმები, აბა გავიხსენოთ ჩვენ ისტორია. რუის ურბნისიო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩატარდა. შემდეგ გიორგი ბწყინვალე 4 საუკუნის შემდეგ
ჩაატარდა ასე შემდეგ ძალიან ისე დრო და დრო საეკლესიო რეფორმები ტარდებოდა ხოლმე შესაბამისად გარკვეულწილად აქაც ჩასატარებელია მით უმეტეს როდესაც სიახლეა რომ კონსტიტუციური შეთანხმების მერე ისეთი მოდელი იქნება რომლის გამოცდილება არ აქვს ეკლესიას შესაბამისად აქეთაც გასაკეთებელია არაერთი რა. და სახელმწიფოს ანუ არსებობს აქტი იურიდიული მნიშვნელობის აქტი რომლის სულისკვეთება არის ძალიან მაღალი და გარკვეულწილად ორივე მხარეს არის გარკვეული მოდი თქვენი თაობისთვის ვიტყვი მაგრამ ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ღმერთმაც მაპატიოს და ერმაც მაპატიოს. გარკვეული ჭიდაობა იმისა, რომლისაგან პაპო ცენტრისტული წავა თუ რომაულ ცენტრისტულია, ანუ რომელი სახელმწიფო მოაქცევს ეკლესიას თავის ქვეშ თუ ეკლესია მოაქცევს სახელმწიფოს თავის ქვეშ. მე უფრო შინაგანად ეს მტკივა ვიდრე ის მაგრამ ხო არ იტყვით რომ ამას აბალანსებს აი ეს საკონსტიტუციო შეთანხმება რომ თუ გაყვები რა თქმა უნდა ვიდრე საქართველოს პატრიარქს ვიცოდი რომ ეს ძალიან კარგად ესმოდა და რითი ვადასტურებ ამას ვადასტურებ იმითი რომ მიუხედავად ხელისუფლების მონდომებისა და ზოგიერთი რელიგიური ორგანიზმის წარმომადგენლებისა მსახურებისა რომ მცხეთა გამოეცხადებინათ ქალაქად მან კარგად იცოდა რომ საეკლესიო ქალაქად მცხეთის გამოცხადება ეს იქნებოდა საქართველოს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის დაპირისპირების სერიოზული ან ჩაიკეტებოდა მცხეთაში ეკლესია და მივიღებდით ვატიკანს ან კიდევ პირიქით ეკლესია გახდებოდა სახელმწიფოზე გავლენის მომხრე და ეს ბალანსი მან დაიცვა. დიახ. ხშირად საზოგადოება მიიჩნევს კონსერვატულ ორგანიზაციად ჩვენს ეკლესიას ასე ვთქვათ და რამდენად შეუძლიათ ასე ამ დავაკავშირებ ამას კიბერსივრცე ახალია უფრო შედარებით ახლა შემოდის და კიბერსივრცეში რამდენად შეუძლია ეკლესიას ლავირება თავის წარმოჩენა და კიბერსივრცესთან ურთიერთობა რა სიტყვის ამ მიმართულებით ესეთი მნიშვნელოვანი მიმართულება ეს დიდი მადლობა გიორგი საფიქრალად დამიტოვეს მაგრამ რა გამოცდილებაც მაქვს მე იმ კუთხიდან შევხედავ შენს კითხვას. ახლა თაობას აინტერესებს კონსერვატიზმი მართლმადიდებელი ეკლესიის კონსერვატიზმი ხომ არ ხდის მოსახლეობას იმდენად ჩაკეტილს რომ ხომ არ არის ეს სივრცე იმდენად ჩაკეტილი რომ განვითარებას შეუშალოს ხელი. მოდი აქედან გავყვეთ ჩვენ ამ საკითხებს რომ კონსერვატიზმი დიახ უნდა არსებობდეს და ბევრი კონსერვატული იდეები არსებობს. კონსერვატიზმი რწმენისა და რელიგიური მიდგომების საკითხში, მაგრამ არა ურთიერთობების საკითხში და ურთიერთობების საკითხში თუ არ გაიხსნა ეკლესია, შესაბამისად რთული მომენტები გადადგება და მივიღებთ იმ სურათს, რასაც ჩვენ ხელისუფლებიდან გვეუბნებიან, რომ თუ პროპაგანდა უზნეობის იქნება ჩვენ პროპაგანდას გავაპროტესტებთ. და სახელმწიფო გამოდის და მეუბნება სახელმწიფოს წარმომადგენელი გვარს არ დავასახელებ თქვენთან ახლა. ერთსაც აქვს გამოსulis უფლება, მეორესაც და გამოდის ერთი აღიზიანებს, მეორე ჭალებში ასე არის. მოხსენებული ტაბურეტკას ისვრის. ერთი აღიზიანებს, მეორე ისვრის. მაგრამ ფუნქცია კონსტიტუციაში რა წერია რომ ერთსაც რო აქვს გამოსulis უფლება და მეორესაც სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ორივეს უფლების დაცვა. ერთმანეთზე კი არ უნდა მიუშვას ესენი. აქედან გამომდინარე, ეკლესიასაც შესაბამისად ღია სივრცეებში მოუწევს გამოსვლა და სხვა შორის დაიწყო რაღაცა სივრცეებზე გასვლა. არსებობს საპატრიარქოს საიტი, რომელიც ორენოვანია და ბევრი რაღაცა მასზე იდება. მიდიან საერთაშორისო კონფერენციებზე,
აქვთ საჯარო გამოსვლები, ზოგი ასეთი, ზოგი ისეთი, მაგრამ იწყება საჯარო და სხვათა შორის კიბერსივრცესთან მიმართებაში ეს კი არის მთავარი რომ გამოვიდეს სივრცეში, მაგრამ დაცულობის ხარისხი კიბერსივრცეში აქვს თუ არა, ესეც საინტერესო დეტალი ხდება და სხვათა შორის ერთი ფაქტი მინდა გავიხსენო, 2008 წელს, როდესაც კიბერომი მოხდა საქართველოში, ეს ომი რომელია, იცი გიორგი, 2008 წლის ომი, რომელსაც ბევრი პოლიტიკოსი უწოდებს რუსეთ-საქართველოს ომს, ეს რუსეთ-საქართველოს ომი კი არ იყო, ეს იყო კიბერომი საქართველოში, ესტონეთის შემდეგ პირველი 7 წელს ესტონეთში მოხდა, მეორე საქართველოში, რუსეთ-ამერიკას შორის იყო ომი, ოღონდ საქართველოს კი საქართველოს კიბერსივრცის ტერიტორიაზე მოხდა. საქართველოს სამთავრობო საიტები და ოფიციალური საიტები აფეთქდა ამ ომით და არა, ეს არ ყოფილა, რომელსაც მერე გადაეზარდა. ნუ ეხლა კიბერომზე არ ვსაუბრობთ ჩვენ, მაგრამ მე უბრალოდ გაგახსენებთ, რომ 2008 წლის შემდეგ ეს ამბავი რომ მოხდა, 2009 წელს დაიწყო სერიოზული შეტევა საპატრიარქოზე და აზერბაიჯანელებმა დაიწყეს გამოსვლა თავიანთ პრესაში. მაშინ მირეკავენ და მეუბნებიან ელჩი, აზერბაიჯანის ელჩი მირეკავს და მეუბნება რა ხდება საპატრიარქოში და რა ხდება თქვენთან, რა საპროტესტებენ აზერბაიჯანელი ჟურნალისტები, სასტიკად მძიმე სიტუაცია, საქართველოს პატრიარქს გამოცხადებია, რომ ურჯულოები არიან ეს მუსლიმები. ესე იგი გაოგნებული ვართ, გამორიცხულია, იმიტომ რომ საქართველოს პატრიარქი საქართველოში კავკასიაში სარგებლობს აღსაკალის სახელწოდებით. აღსაკალი ისევ მაგათ მუსულმან რელიგიის მქონე ქვეყნების მოლაპარაკე ენაზე ნიშნავს ყველაზე უფროს. და როგორც კი პატრიარქი აკეთებს განცხადებებს, სრემლიან რომ მე ეს არ მithქვამს და ჟურნალისტები იშვენიებენ ზუსტად საიტს. აი მაშინ ვიტყვით რომ გავყევით იმას ამ კვალს და იცით რა მოხდა? ქართულ ენაზე არ იყო ეს. ინგლისურ ენაზე, რადგან ინგლისურ ენაზე ესე იგი ვიღაცამ შეაღწია, შეღწევა მოხდა. დავადგინეთ, მივედით ბელგიამდე, მაგრამ მე აღარ ჩავრეულ ვარ, იმიტომ რომ არ მყოფნიდა ამისი კომპეტენცია, არ ვიყავი სახელმწიფო მოხალხე, თუ გაყვებოდა სახელმწიფო ამას, მიაგნებდა თუ არა და ჩვენი გაყოლა აქამდე გავიდა. რა იყო ამისი გათვალისწინებული? ის რომ რელიგიურ შუღლის გამოწვევა მომხდარიყო და რელიგიური ომი ამტყდარიყო. გადარჩა საქართველო ჩამოვიდა მუსლიმთა როგორც კი მივაკულიეთ ამას რომ კიბერსივრცეში ასეთი რამ მოხდა და ერთობლივად მოუწოდეს ორივე ქვეყანას რომ გაჩერებულიყო. კი ბატონო, სულ ცოტა დრო გრჩება ხალხო მარიამ და ერთ კითხვას დაგისურვებთ და შეგვიძლია გადაცემა დავამთავროთ, იმიტომ რომ დროს უკვე თითქმის სრულად ვითვისებთ. აი რა მაინტერესებს ცით, ხშირად არის ხოლმე საუბარი საზოგადოების მხრიდან, რომ ახალი სახეები, ახალგაზრდა პოლიტიკოსები არიან საჭირო იმისთვის, რომ ქვეყანა სხვა რელსებზე გადავიდეს. რას ფიქრობთ, აი დღეს რაც ხდება ეკლესიაში, მოკლედ რო ვთქვათ, ახალ სახეებს სხვა საჭიროებს საპატრიარქოც ეს სინოდი იქნება თუ საერთოდ სამღვდელოება. აი ახალი სახე, ახალგაზრდები. მე შევეცდები მის მართვაში არ ჩავერ იმიტომ რომ მე თვითონ საერო მოხელე ვარ. ერთი ის ვიცი რომ საჭიროებს რეფორმას. იყო 8 ეპარქია გახდა 42. ახალგაზრდებიც არიან შიგნით ესეც, მაგრამ ეხლა რაოდენობრიობამ შეიძლება მიგვეტყვის თვისობრივ ისეთ ცვლილებამდე რომ ძალიან მძიმე. ახალგაზრდა პოლიტიკოსები უფრო საჭიროებენ მეტ ცოდნას ამ სფეროში და მე მადლობა მინდა გითხრა რომ ვცდილობ რომ აი ეს გადაცემაც გარკვეულ ცოდნას შეიტანს ისეთ საკითხებზე რომელიც არსად არ დაწერილა, არსად არ გამოქვეყნებულა და თუ მომსწრე ადამიანმა შეიძლება ისაუბროს ბევრი დეტალი რომელიც დააფიქრებს როგორც პოლიტოლოგებს, ასევე იურისტებს და ასევე უფლებადამცველებს სხვათა შორის და ყველა მიმართულებს თეოლოგებს და ასე შემდეგ. ისე მე მგონი აი შენ მომსწრე ხარ იმისა რომ საეკლესიო პირთან ერთად ეს უიშვიათესი რამ მოხდა რაც
ტექნიკური უნივერსიტეტის საჯარო მმართველობის ფაკულტეტზე მოხდა, რომ ასეთი რამ მე არ მახსოვს ჩატარებულიყო საერო პირმა და საეკლესიო პირმა ერთდროულად წაიყვანეს სტუდენტებთან დისკუსია და ეს ძალიან რთულია, როცა ისინი ერთმანეთს კი არ ჭამენ ბჭყალებში, არამედ ერთად ცდილობენ დაანახონ მოვლენები და საკითხები ახალგაზრდა თაობას, რომელიც თვითონ უკეთ გადაწყვეტს როგორ განვითარდეს საკონსტიტუციო შეთანხმება, როგორ ხდება უფლებათა დაცვა ამ სფეროში და გაუფრთხილდით, ძალიან გთხოვთ, გაუფრთხილდით საკონსტიტუციო შეთანხმებას. ეს მსოფლიოში უნიკალური აქტია სახელმწიფოსაგან ეკლესიის გამოყოფის. დიდი მადლობა ქალბატონ მარიამ სტუმრობისთვის და საინტერესო ეთერისთვის. გისურვებთ წარმატებებს და მინდა აღნიშნო, ნამდვილად საინტერესო და მნიშვნელოვანი ეთერი მქონდა. ეთერში იყო რადიო საქართველოს ხმა 7:09 გადაცემით ახალგაზრდების სახელმწიფოსთვის. გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე.